საქართველოს და ყაზახეთი ეკონომიკური და ტურისტული თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადადიან. მხარეებს შორის ჩატარებული შეხვედრები და მიღწეული შეთანხმებები მიზნად ისახავს ყაზახი ტურისტებისთვის საქართველოში სტუმრობის პროცედურების გამარტივებას და საჰაერო მიმოსვლის გაუმჯობესებას. დაცვლებებია უკვე განხორციელებული და როგორია მხარეების საომავლო გეგმები სტუმართან ყაზახურ-ქართული ეკონომიკური გაერთიანების გამგეობის თავმჯდომარესთან გიორგი ჩახუტაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი წილი უკავია, ყოველ შემთხვევაში გვაქვს ამბიცია რომ ეკავოს ყაზახ ტურისტებს საქართველოში ტურიზმის სტატისტიკაში და შესაბამისად იმის გათვალისწინებით რომ ყაზახი ტურისტები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი კარგად მოგზაური ტურისტები არიან და კარგი მხარჯველი, ანუ ამ მიმართულებით ძალიან კარგი რეალურად სივრცე თითქოს გვაქვს. თუმცა ის პრობლემები, რომელიც უკავშირდება გარკვეულწილად ყაზახეთის მოქალაქეების თუნდაც ერთეული რაოდენობის, მაგრამ არ შემოშვებას ქვეყანაში, ქმნის თუ არა გარკვეულ პრობლემებს ამ მიმართულებით. დავიწყოთ იმას საუბრით, დღეს რა სურათი გვაქვს რეალურად და მთლიანობაში რას ნიშნავს რომ ამ მიმართულებით ახალ ეტაპზე გადავდივართ ან არ გადავდივართ. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ინტერესისთვის, მოწვევისთვის და ძალიან კარგი შეკითხვა. დავიწყოთ სტატისტიკით, როგორც თქვენ ახსენეთ, პირველ რიგში მინდა რომ ხაზი გაუსვა, ყაზახეთი არის სტატისტიკურად უკვე ბოლო 10 წელიწადში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ნაკადი საქართველოს ტურიზმის ნაწილში. პირველი არის ყაზახეთი, მერე მოდიოდა პოლონეთი და ისრაელი. რა თქმა უნდა, ასეთი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ისინი არიან მაღალმხარჯველები და ძირითადად მოდიან დასასვენებლად, თუმცა მეორე დიდი ნაკადი არის, რომელიც მოდის ყველაზე დიდი წილი რაც არის თქვა ექსპორტში, ეს არის მანქანების ექსპორტისთვის. ცხადია, ყაზახეთს ბევრი ალტერნატივა თქვა პირდაპირი გადაფრენის არ აქვს აზიური ქვეყნები და აქვს კავკასია, ხო? დანარჩენი სავიზო მოთხოვნებიდან გამომდინარე ევროპა მათთვის მიუწვდენელია და ან რთულია და შესაბამისად საქართველოში ძალიან კარგი პირობებია იმისათვის რომ ადამიანი ჩამოვიდეს და ისვენოს კლიმატური პირობები. ხა ჩვენ არ გვესწავლება ჩვენ მსმენელს და ენობრივი ბარიერი მათ არ აქვთ. თუმცა რაოდენობის ზრდასთან ერთად მოიმატა გარკვეულმა ფაქტებმაც. ეს ადამიანური ფაქტორიც არის, საზღვრებზე მათ არ თხოვენ, რა თქმა უნდა ჩვენ არ გვაქვს სავიზო რეჟიმი, თუმცა საზღვრებზე როგორც პროტოკოლი მოითხოვება უკან წასვლის ბილეთი, სასტუმროს ჯავშანი და ასე შემდეგ და მომრავლდა შემთხვევები, როდესაც არ უშვებენ ყაზახეთის მოქალაქეებს და არა მარტო მათ. ჩვენ ამოვიღეთ სტატისტიკა და გაირკვა რომ ყაზახეთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია მათ შორის, ვისაც უკან აბრუნებენ და ამ შემთხვევაში ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ არა მხოლოდ ყაზახეთისთვისაც, არამედ მთლიანად ტურიზმის დარგისთვის, იმიტომ რომ თუ სადმე მცირედი მაინც პრობლემა გვაქვს, ეს უნდა გამოსწორდეს. ჩვენ ამას გძნობთ, როგორც ყაზახურ-ქართული ეკონომიკური გაერთიანება, ყაზახეთის მოქალაქეების მხრიდან მომართვიანობა, ჩვენი მეგობრების, ჩვენი წევრი კომპანიების თანამშრომლების და ზოგადად საელჩოში მომართვიანობაც გაზრდილია, თუმცა სტატისტიკა რო ავიღოთ, არც თუ ისე საგანგაშოა. დაახლოებით 206,000 ტურისტი იყო 2024 წელში და მხოლოდ 857 ადამიანია უკან გაბრუნებული. ეს 0.05%-იც კი არ არის სტატისტიკური მონაცემიდან და ჩვენ ეს გადავამოწმეთ Air Astana, რომელიც არის ძირითადად მთავარი ყაზახური ავიაკომპანია, რომელსაც შემოყავს მგზავრები ავიამიმოსვლით. მათი მაჩვენებელი კიდევ უფრო დაბალი არის 0.26% მთლიანი მაჩვენებლის. და ეს ძალიან კარგია. თუმცა დღეს ჩვენ ცხოვრობთ მედია სივრცეში, არის უამრავი სოციალური მედია პლატფორმა, ყაზახეთში რა თქმა უნდა ეს სარგებლობს პოპულარობით და იქ წავიდა ნეგატიური ფონი, ვინაიდან გარკვეულებმა ადამიანებმა, რომლებიც სხვადასხვა მიზეზების გამო არ შემოუშვეს, დაიწყეს ნეგატიური ფონის გავრცელება და ნეგატიური ხმის გავრცელება თითქოს და საქართველოში ცუდად ეპყრობიან და უმიზეზოდ უკან აბრუნებენ. აი ეს სიტუაცია რომ შეიცვალოს, თუნდაც ის მცირედი სტატისტიკა. გასაგებია რომ რაც არ უნდა კარგი ურთიერთობა არსებობდეს ქვეყნებს შორის, შეუძლებელია რომ ახლა 100%-დან პირობითად 0.1% ან 1% მაინც არ იყოს ისეთი რომ უკან გააბრუნოს. ეს ნებისმიერი ქვეყნის შემთხვევაში ხდება და მათ შორის საქართველოს მოქალაქეებსაც აბრუნებენ მათ პარტნიორი ქვეყნებიდან. ამიტომ ამაზე ალბათ განსაკუთრებული აქცენტი არ გაკეთდებოდა, რომ არა სწორედ ის რა უკუშედეგი შეიძლება ამას მოყვეს. ამიტომ რა შეიძლება გაკეთდეს, რომ დავუშვათ იმ ერთეულმა შემთხვევებმა
რეალურად არ დააზარალოს ორი ქვეყნის ძალიან კარგი და სტრატეგიული ურთიერთობა და პარალელურად ხელი არ შეუშალოს ყაზახი ტურისტების საქართველოს შემოსვლას. დიახ, სწორედაც ჩვენი განცხადებით ეს გავაკეთეთ, რომ პირველ რიგში პრევენცია გავაკეთეთ იმ გამოხმაურების და რეზონანსის, რომელიც ყაზახეთის მხრიდან წამოვიდა და ჩვენ დავიწყეთ ამაზე კომუნიკაცია უკვე ხმამაღლა. სახელმწიფო უწყებებთანაც, რა თქმა უნდა, მათ შორის და არა მარტო. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ყაზახებთან დამოკიდებულებაში მხოლოდ საზღვარი არის და სახელმწიფო სტრუქტურები, თქვათ, რამეში ცდებიან, თუნდაც იმ მცირე რიცხვთან მიმართებაში, როგორც უკან აბრუნებენ. ერთია სტატისტიკა. სტატისტიკით ვხედავთ, რომ ეს არის ძალიან მცირე ციფრი და ეს ძალიან კარგი არის. და ყაზახეთი კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუშვას, სხვა ქვეყნებთან შედარებით ძალიან დაბალი მაჩვენებელია უკან გაბრუნების. მეორეს მხრივ ნამდვილად ფიქსირდება და შემიძლია პირადი გამოცდილებით და ძალიან ახლო წრით დავასაბუთო, რომ იყო გარკვეული ადამიანური გადაცდომები მესაზღვრეების მხრიდან, გარკვეული გამოკითხვის დროს უხეში პასუხის ან უხეშად ჩაძიების კონკრეტულ საკითხებში, რაც გარკვეული პირებისთვის ნამდვილად ყოფილა შეურაცხყოფელი და რა თქმა უნდა ეს ქმნის მერე საზოგადოებრივ აზრს და განწყობას. თუმცა ყაზახების ჩივილი არა მარტო საზოგადოების ესე ვთქვათ საზღვრის კვეთის საკითხზე არის, არამედ თითქოს საზოგადოებაშიც იგრძნობა მათ მიმართ გარკვეული ნეგატივი ან ესე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ ამპარტავნული დამოკიდებულება მათ მიმართ. თითქოს ისინი არიან რაღაც მეორე ქვეყნიდან. სად გრძნობენ ამას? ან ცოტა პირველი ტაქსის გზავრობის დროს შეიძლება ნებისმიერ ტურისტმა იგრძნოს ანალოგიური დამოკიდებულება, თუმცა მე პირადად არ შემიჩნევია, რომ რომელიმეს რაღაც განსაკუთრებულად ნეგატიური დამოკიდებულება ჰქონდა ყაზახი ტურისტებს. რა თქმა უნდა ეს მასიური ვერ იქნება და მადლობა ღმერთს რომ მასიური არ არის, ჩვენ თავს ხო ვიწონებთ სტუმართ მასპინძელი ქვეყნისთვის, მაგრამ ჩვენი ამოცანა როგორც გაერთიანების არის, რომ ხელი შეუწყოთ უფრო მეტი ტურისტის შემოსვლას და ამ ზრდის ტენდენციის შენარჩუნებას. ანუ ჩვენ ყოველ ეტაპზე ამოცანა გვიდგას, რომ ვისწავლოთ სად რა ბარიერი არის და ხელშემშლელი ფაქტორი. ერთია თქვათ საზღვარი, ეს მთელი ჯაჭვი ტურისტის მოძრაობის და მთელი გამოცდილება. ჩვენ ვახარისხებთ ამას და ნელ-ნელა ჩვენ გეგმა გვაქვს, რომ გავყვეთ ამას ბოლომდე ტურიზმის კერძო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად, ვინაიდან ადამიანი შემოდის სხვადასხვა საზღვრიდან, საზღვრის სერვისი გასაუმჯობესებელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ არის ადამიანური გადაცდომები და შემდგომ ამაზე ვიტყვით რა რეაქცია ქონდა ხელისუფლებას. შემდგომ მოდის კერძო სექტორი, ეს არის ტაქსი, ეს არის სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები, აქაც სამუშაო გვაქვს. პირველ რიგში რომ დაკავშირებულება იყოს კურორტებსა და ქალაქებს შორის და მეორეს მხრივ სერვისი იყოს მაღალი. მაგალითს ვიტყვი, ზამთარში ჩვენი ერთ-ერთი წარმატებული კურორტი გუდაური არის სრულიად ფუნქციონალურად დატვირთული და ყაზახეთის სტუმრები ძალიან ბევრნი არიან და არის პირდაპირ ფრენები ყაზახეთის 5 ქალაქიდან ქუთაისის მიმართულებით საბიუჯეტო. თუმცა პირდაპირ ტრანსპორტი გუდაურსა და ქუთაისის შორის არ არის. ესეთი საკითხებია, რომელსაც ფოკუსირებული კვლევა ჭირდება და ფოკუსირებული შესწავლა ჭირდება, რომ კერძო სექტორი და სახელმწიფო სექტორი. ეხლა ისეთი თემები ჩამოთვალეთ. თვითონ ყაზახი ტურისტები საქართველოში როცა შემოდიან, მე რა შემხებლობაც მქონია და რა ინფორმაციაც მაქვს, ძალიან ხშირად არის, როცა ჯგუფურად ჩამოდიან, ანუ მათ აქ ყავთ მასპინძელი, ისინი კონკრეტულად, იმიტომ რომ მათ შორის გიდების მომსახურებასაც როდესაც გირავენ, რაღაც ერთგვარი ჯგუფები შემოდიან ხოლმე. შესაბამისად, ისინი ალბათ ანუ ერთეული შემთხვევებისგან განსხვავებით დაუშვათ იგივე როდესაც სატრანსპორტო საშუალებას ამას აქვს ორგანიზებული ხასიათი. ანუ რეალურად ქართული კერძო სექტორის პრობლემა ჩნდება ამ ნაწილში და დაუშვათ რა შეიძლება რომ გაკეთდეს, ან სადაც პრობლემა იყო დაუშვათ თქვენ თქვით რომ და გავყვეთ ამ ნაწილსო და გავყვებითო. აი იმ კონკრეტულ მიმართულებებს რომ გაყვეთ, რეალურად ალბათ უფრო კარგად დაინახავთ რა სურათი და რამდენად აქვს ამას მასშტაბური ხასიათი. კიდევ ერთხელ კარგია რომ ეს არ არის მასიური და ვინც ჯგუფები ჩამოდის, იმათ მასპინძლები ყავთ და შესაბამისად ეს საკითხები მეტნაკლებად ნიველირდება, ხოლო ვინც ინდივიდუალურად მოგზაურობს, იმ ხალხს ახლა ზოგი მოვა და იტყვის რომ პრობლემა მქონდა, ზოგი არა. მაგალითად მაღაზიებში ხვდებიან და სხვადასხვა მსგავსი ტიპის მომსახურების სექტორში, აი შემხებლობაში სადაც არიან უშუალოდ იქ ხვდებიან ასეთ მდგომარეობას. ჩვენ პირდაპირ კომუნიკაცია დავამყარეთ მაგალითად ხელისუფლებასთან, ვისთანაც შეგვიძლიათ ავიღოთ ტელეფონი, დავუკავშირდეთ და უთხრათ რომ ეს პრობლემაა და მათგან იყო ძალიან დროული და მყისიერი რეაგირება
იქნება მინისტრის მოადგილე მარია ქურიუშვილმა ჩაატარა შესაბამისი შეხვედრა მათ შორის საზღვრის კი ბატონო შინაგან საქმეთა წარმომადგენლების ესწრებოდნენ. დიახ და ფაქტიურად ერთის მხრივ წავა გამარტივება მოთხოვნების მათ შორის უკანა ბილეთისა და სასტუმროს ჯავშნის და ამასთან დაგვირდნენ რომ ტრეინინგები ჩატარდება მესაზღვრეების ესე ვთქვათ სერვის პლუსის მიმართულებით. თუმცა ეს ერთი ნაწილია რაც სახელმწიფოსთან არის დაკავშირებული და კიდევ ერთხელ ამაში კომუნიკაცია. კერძო სექტორთან ჩვენ თქვენი დახმარებით ვცდილობთ რომ კომუნიკაციაში გავიდეთ. რა თქმა უნდა არის დარგობრივი ასოციაციები რომლებთანაც ასევე სამუშაოს ჩავატარებთ, თუმცა ეს საშუალო და გრძელვადიან ეფექტს მოგცემს. თუმცა დღეს, როდესაც სეზონი იწყება, ჩვენი განცხადებაც რაც გავაკეთეთ გაერთიანებით ზუსტად კერძო სექტორის მიმართულებით იყო მიმართული, რადგან თუ გვესმის რომ ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტურიზმი, მაშინ შესაბამისად თითოეული ტურისტი არის მოსაფრთხილებელი და მოსაფერებელი. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ იარასტანა და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ყაზახეთის 5 ქალაქიდან ხორციელდება ფრენები და მართლა ძალიან სერიოზული წინსვლა ამ ნაწილში. რამდენად არის დატვირთული ეს ფრენები, რამდენად დიდია ინტერესი ყაზახეთის მოქალაქეების მხრიდან, განსაკუთრებით ახლა როდესაც სასაფხლო სეზონი მოდის და ზღვის სეზონია და აი ეს ნაწილი რომელიც ახსენეთ რომ მაგალითად იგივე გუდაურსა და ქუთაისის შორის რომ არ არის ტრანსპორტი, ალბათ ამ შემთხვევაში ალბათ უფრო კერძო სექტორმა უნდა მოგისმინოთ ხო რომ რეალურად ამ მიმართულებით ეს რეალური შემოსავლის წყაროა თუნდაც ამ ნაწილში და ამ მიმართულებით აქტიურობს. პრობლემა არა მხოლოდ დაუშვათ ტურიზმის ნაწილში, არამედ მთლიანობაში საქართველოში მომსახურების კუთხით რა მიმართულებებია, იმიტომ რომ თქვენი ნაწილი ყველა კარგად დაანახებს დაუშვათ იგივე სხვადასხვა ქვეყნების თქვენ მსგავსი ორგანიზაციების წარმომადგენლებსაც რა ტიპის პრობლემებია ამ ნაწილში. მადლობა კითხვისთვის. დავყოთ რამოდენიმე ჯგუფად ყაზახი ტურისტები. ბევრს ეხლა რა თქმა უნდა პროპორციულად მგზავრებიდან ცოტას, მაგრამ ძალიან დიდ ნაწილს აქვს უძრავი ქონება უკვე საქართველოში, მათ შორის თბილისსა, ბათუმში და სამცხის კურორტებში და ისინი ჩამოდიან და ცოტა დიდი ხანი რჩებიან. დიდი ნაკადია ავტოექსპორტიორების, რომელიც საქართველოს მთლიან ექსპორტში 13% შეადგენს ყაზახეთში ექსპორტი და ეს საკმაოდ დიდი ციფრი არის. რა თქმა უნდა ჩვეულებრივ ტურისტსა და ასეთი ტიპის ჩამოსვლას შორის სხვაობა არის მათ ქცევასა და თქვათ სხვა მიმართულებით და პრობლემა იმაშია რომ თლიან ჯაჭვში ჩვენ რაც ვისაუბრეთ, ჩვენ როგორი ტურისტი გვინდა, ჩვენ გვინდა მაღალმხარჯველი ტურისტი. ექსპორტიორი ჩამოვა მანქანა შეიძენს და ეს მისი ბიზნესია და ბევრი ბარიერი შეიძლება არსებობდეს, თუმცა ამას მაინც გააგრძელებს გარკვეულწილად, როდესაც ჩვენ ვიქნებით მიმწოდებელი. თუმცა ჩვენ გვინდა შემოვიდეს ადამიანი, რომელიც ან ინვესტიციას განახორციელებს, ან ტურისტულად თანხას დახარჯავს. პირველ რიგში ინვესტიცია რო განახორციელოს, არ შეიძლება უძრავი ქონება მივყიდოთ და მერე თქვათ საზღვრებზე და მაღაზიებში მათ ვეჭყობოთ, ხო, პრობლემები შეუქმნათ და განწყობა გაუფუჭოთ. მეორეს მხრივ, როდესაც ადამიანი მოდის თანხის დასახარჯად, ჩვენ თავაზობთ კი ისეთ კურორტებს და ისეთ ინფრასტრუქტურას, რომელიც მათ საჭიროებებს შეესაბამება სრულად. მე მაგალითს ვამბობ, უამრავი ყაზახეთი დიდი ტერიტორიაა და მათი ძირითადი ბიზნესი არის წიაღისეულის მოპოვება და უამრავი თანამშრომელი და დასაქმებული ადამიანი ყავთ ამ მიმართულებით, რომლებსაც მე შესაბამისი გამოჯანმრთელება და გამოჯანსაღება სჭირდება. გახსოვთ ადრე საბჭოთა კავშირის დროს ბორჯომი წყალტუბო და ესეთი კურორტები იყო ძალიან დატვირთული. თუმცა დღეს ძალიან მცირე გვაქვს ჩვენ ესეთი ტიპის შეთავაზებები და ესეთი ტიპის პაკეტები მაგალითად რა შემთხვევაში ტურისტულმა სექტორმა უნდა მოგიწევოს და ჩვენ კერძო სექტორზე ვსაუბრობთ. ჩვენ კერძო სექტორზე ვსაუბრობთ, რომ ამაში არის დიდი რესურსი. ჩვენ ეხა ზუსტად თქვენ ეარასტანა ახსენეთ და ეარასტანა, ფლაიერისტანი და სკატი არის სამი ავიაკომპანია ყაზახეთიდან, რომელიც დაფრინავენ ქუთაისსა, თბილისში და ბათუმში და ჯამურად 54 ფრენა ხორციელდება კვირაში. თქვენ წარმოგიდგენიათ რამდენი ადამიანი? ანუ რეალურად მოთხოვნა დიდია. მოთხოვნა დიდია, ნაკადი იქიდანაც არის და აქედანაც არის. შესაბამისად და სეზონურად კიდევ უფრო ემატება ფრენები. 27 მაისს იწყება ატირაო თბილისის პირდაპირი ფრენა. ატირაო არის ყაზახეთის მთლიანში და პროდუქტის 13%-ის გამომუშავებელი და ნავთობ წარმოებელი და მომპოვებელი რეგიონი. ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამსაქმებელი კორპორაციები მუშაობენ ამ რეგიონში და ჩვენ მივყავს კერძო სექტორის წარმომადგენლები, მათ შორის ტურისტული კომპანიები, ვაწყობთ იქ ბიზნეს ფორუმს, ქართულ-ყაზახურ ბიზნეს ფორუმს და სწორედ ტურისტული კომპანიებს იქ ჩაყვანის მთელი არსი და მიზანი ის არის, რომ გავაცნოთ არა
არადარგობრივი ორგანიზაციები, რომელიც ბევრ ადამიანებს ასაქმებენ, თუმცა აქეთ უკვე მიწოდება უნდა გაჩნდეს. თემა ამოუწურავია ყაზახეთ-საქართველოს ურთიერთობამ ორ ქვეყანას შორის არსებული მაღალ დონეზე ეკონომიკური თუ პოლიტიკური ურთიერთობის გათვალისწინებით, თუმცა ჩვენი საუბრის ბოლოს აუცილებლად მინდა რომ კითხოთ საინვესტიციო კუთხით წლების განმავლობაში ჩვენ მიჩვეულები ვიყავით რომ ყაზახი ინვესტორები საქართველოს ინტერესდებოდნენ. ეხლა როგორი სურათი გვაქვს და დაუშვათ რეალურად თუ არის რეალური ინტერესი, არა უბრალოდ სიტყვების დონეზე და დაუშვათ როდესაც ორი ქვეყნის მაღლესი დონის წარმომადგენლები ერთმანეთს ხვდებიან საჯარო განცხადების, არამედ რეალურად როდესაც ბიზნესმა მიიღო გადაწყვეტილება რომ დიახ საქართველოს ინვესტიცია განახორციელოს. ამ მიმართულებით რეალური შედეგები გვაქვს? დიახ, გვაქვს, თუმცა რეაქცია ქონდათ რომ ანუ არა. არა, ნახეთ როგორ არის სასურველი, რა თქმა უნდა, ყოველთვის უფრო მეტი არის და მე პირადად როგორც საქართველოს მოქალაქე და ამ მიმართულებით მზრუნველი ვისურვებდი რომ კიდევ უფრო მეტი იყოს, თუმცა დღეს არ იძლევა გარკვეულწილად მზაობა არ არის დღეს საინვესტიციო პირდაპირ შემიძლია ესე გითხრათ. ისი მხრიდან არ არის? კერძო სექტორის მხრიდან. აი, მოდი ესე დავასახელოთ, სახელმწიფოს რო გავეშვათ და მათი თქო მამოტივირებული პროგრამები და პოლიტიკას რო გავეშვათ, კერძო სექტორიც პასიურობს. არ არის მზა შეთავაზებები და ინიციატივები ყაზახეთის პოტენციური ინვესტორების მიმართ და ესე არის არა და ყაზახი ინვესტორები ითვლებიან ერთ-ერთ ყველაზე ესეთ კარგ ინვესტორებად სოფლიოში ამნაწილს. მე პირადად და ჩემი ბევრი პარტნიორი მუშაობთ მათთან და ინტენსიურად მუშაობთ, თუმცა ყაზახეთში ძალიან ბევრია საინვესტიციო და იქაც არის შესაბამისი გარემო, ეკონომიკა 10 ჯერ დიდი არის და განსაკუთრებული რამე უნდა შესთავაზო ყაზახ ინვესტორს, რომ უკვე საქართველოს მიმართულებით თუმცა შუადერებნის ფაქტორი ამ ნაწილში ვერ გვეხმარება, იმიტომ რომ ყაზახეთი დიახაც დაინტერესებულია და ეს ჯაჭვი, რომელზეც ჩვენს გვაქვს ძალიან დიდი ამბიცია, ყაზახური ტურისტების საქართველოში შემოსვლა შუადერებნის ნაწილში, ამ მიმართულებამ დავუშვათ ბოლო წლების ნაწილმა ვერ შეცვალა სიტუაცია. სიტუაცია შეცვალა, რა თქმა უნდა შეცვალა და გააუმჯობესა, რამოდენიმე პროექტი მიმდინარეობს ახლა ფოთის პორტთან, ბათუმის პორტიც თვითონ ახორციელებს რეინვესტიციას და აქ არსებული კომპანიები და რამოდენიმე პროექტი განვითარების გზაზეა და ინვესტიციები ხორციელდება, თუმცა კიდევ ხალხს უსმენთ ის რა პოტენციალიც აქვს საქართველოს საინვესტიციო მიმართულებით და მით უმეტეს ყაზახეთიდან მოზიდვის მიმართულებით, იმასთან ჯერჯერობით ძალიან შორს ვართ. და ეს არის ჩვენი ერთის მხრივ შესაძლებლობად კიდევაც ჩვენი ორგანიზაციისთვის, რომ ეს გავაცოცხლოთ და წამოვწიოთ კერძო სექტორისთვის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებ და კლავაც სიამოვნებით გიმასპინძლეთ ბიზნეს პარტნიორის ეთერში გიორგი ჯახტაშვილი საუბრობდა.